ქართული ოცნების წევრებს დუშეთის რაიონში სოფელ ჭადიშვარში სოციალური დახმარება მოუხსნეს. ამ ინფორმაციას მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. როგორც ცენტრის მიერ გავრცელებულ სტატიაში წერია, კობა ქარჩაიძისა და ვახტანგ მაღდისელის ოჯახები რამდენიმე თვის წინ გადაამოწმეს კიდეც და მაშინ სოციალური დახმარების მოხსნის არანაირი საფუძველი არ არსებობდა. გამოცემას ასევე მოყვანილი ჰყავს ქარჩაიძის დედის კომენტარი, რომელიც ამტკიცებს, რომ სოფლის რწმუნებულმა მისი შვილი წინასწარ გააფრთხილა და უთხრა, რომ თუ ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას გადაწყვეტდა, მაშინ მისი ოჯახი სოციალურ დახმარებას დაკარგავდა. ამ ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს სოფელ ჭადისჯვარის ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენელი. შემოსავალი არაფერი მშობლების პენსია და დახმარება მქონდათ, ესაც მომიხსნეს. ქართულ ოცნებაში რო გავწევრიანდი, მაგიმით, მაგ განხით მომიხსნეს. მოგიხსნიანო დახმარებასაო? ამან უთხრა ვერ მომიხსნიანო, იმიტომ რომ мама ორივე თვალით უსინათულა, ჯგუფის პირველი ჯგუფის ინვალიდია. და რატო უნდა მომიხსნალო, ეს უთხრა. და მაინც გააკეთეს ეგ აბა. ამ წელში უკვე მეორედ შეგვამოწმა. ეხლა სპეციალურად მოვიდა მაგის გულისთვის, რომ კობა რო გაწევრიანებული არის ქართულ ოცნებაში. ერთ თვე იქნება, რაც ოცნების სიმაში შევედი პარტიაში. დახმარება აბა სხვა არაფერი მქონდა, ერთადერთი ეგა მქონდა და სხვა დანარჩენი არსად არ ვმუშაობ, ყავს სამი შვილი, მეუღლე და ცხოვრობა იმ პატარა ოთახში. ექვსით ემსახურებიო ოცნებასაო და რატო დადიხარო, იმიტომ ყველა უნდა მაინც და მაინც ნაციონალი იყოს. შეგიჩერდებათ ამ თვიდან აღარ მიიღებთო დახმარებას?